როგორც კი გავიგეთ, რომ ალერი არის მარფანის სინდრომიანი, ჩვენ ყოველდღე ერთად მთელი ოჯახი ვიბრძვით იმისთვის, რომ ალერის კონდეს სრულფასოვანი ცხოვრება. ოჯახი უკვე 6 წელია იშვიათ დაავადებას, მარფანის სინდრომს ებრძვის. ახალგაზრდა დედამ შვილის უჩვეულო გარეგნობა ბავშვის დაბადებისთანავე შენიშნა. მშობელი გვიყვება, რომ მოზარდს განსხვავებული თავის ფორმა და ფერი ჰქონდა, რომელიც უცნაურად მოეჩვენა. სამი თვის შემდეგ კი ბავშვის გულმკერდის ფორმა შეიცვალა, ფეხი და ხელის კიდურების სწრაფად, არასტანდარტულად გაიზარდა. 4 თვის იყო, რომ გავარდა სიმაღლეში, მაგრამ წონას უკვე ვერ აგროვებდა წონას. როცა ვაჭმევდი საჭმელს ვალერისთან, ჩემთვის რთული იყო თვალის კონტაქტი მომეძებნა. როცა დღისით ვაძინებდი ვალერის, სიღვიძებდა ყვირილით. მე მეგონა, რომ ეს რამე ფსიქოლოგიური პრობლემები ჰქონდა, შიშები ჰქონდა. ბავშვს ფიზიკურ ზრდასთან ერთად მხედველობის და გულის პრობლემებიც დაიწყო. უჩვეულო თავის ფორმაც შენარჩუნდა. ჩატარებული კვლევების მიხედვით იშვიათ სინდრომზე გაჩნდა ეჭვი. მოზარდს გენეტიკური ანალიზი უცხოეთში ჩაუტარდა. სამ თვეში კი იშვიათი დაავადება მარფანის დიაგნოზი დაუდგინდა. ვალერის აქ ხელის გული უფრო პატარა, ვიდრე თითები. აქ ჰიპერმობილობა, ძლების ჰიპერმობილობა. Ну, амас ჩვენ მკურნალებთ როგორც მასაჟის სახით, ასე აბაზანებს უკეთებთ. მარილიან აბაზანებს უკეთებთ, ფიზიოთერაპიას უკეთებთ, ფიზკულტურა, ძალიან მსუბუქი ფიზკულტურა და ის მასაჟის დროსაც იღლება ვალერი, იმიტომ რომ არ შეიძლება გული დაიტვირთოს. ვალერი სამწუხაროდ აორტის ძირი აქვს გაფართოებული, უკვე 4-მდე მსულია. ეს რა თქმა უნდა სახიფათოა ვალერისთვის. რამდენიმე ოპერაციის შემდეგ მოზარდს მხედველობა გამოუსწორდა, თუმცა 6 თვეში ერთხელ აუცილებელია. გამოკვლევები ჩაუტარდეს და შემოწმდეს გულის მდგომარეობა, წნევა და კუნთოვანი სისტემა. რაც გადის წლები, ვალერის დაავადება უფრო გამომჟღავნდება. ვალერი ძალიან სწრაფად იზრდება. კუნთოვანი სისტემა ვერ ასწრებს, არის ამიტომ თვალის პრობლემა, გულის პრობლემა ძირითადი. სულ ყავს დინამიკაში. ამ ხნის განმავლობაში, რაც მე ურთიერთობა მაქვს ამ ოჯახთან, მათ აღმოაჩნდათ ძალიან სერიოზული ძალა და სწორი აქცენტები მიზნისაკენ, იმისაკენ, რომ მათი შვილი, ასე ვთქვათ, მათი შვილის ჯანმრთელობის საკითხი და ჯანმრთელობა მკვეთრად გაეუმჯობესებინათ. მარფანის სინდრომს შემაერთებელი დამაკავშირებელი ქსოვილის გენის მუტაცია იწვევს. იშვიათი დაავადების დროს დაზიანებულია შემაერთებელი ქსოვილი, ბოჭკოები, რომელიც იჭერს და ამაგრებს ორგანოებს. დაავადების გამომწვევი მიზეზი ბოლომდე დაუდგენელია, თუმცა ძირითადი მიზეზი მემკვიდრეობითი ფაქტორია. მარფანის დაავადება გახლავთ შემაერთებელი ქსოვილის გენის მუტაცია, ანუ გენის ცვლილებები. ეს არის მემკვიდრული პათოლოგია, თუმცა შეიძლება ეს პათოლოგიური გენი არც დედას და არც მამას არ აღმოაჩნდეს და ამ გენმა თვითონ განიცადოს მუტაცია და განოვითარდეს მათ შვილს. ძალიან მრავალფეროვანი გამოვლინებები ახასიათებს, მაგრამ სამი ძირითადი, ასე ვთქვათ, ნიშნების ერთობლიობა. ამიტომაც ქვია ტრიადა. ეს გახლავთ მხედველობის პრობლემა, მხედველობის პათოლოგია, ეს გახლავთ სახსროვან მამოძრავებელი აპარატი და ეს არის გულ-სიზარტა სისტემა. მარფანის სინდრომის ნიშნებია: მაღალი გამხდარი აღნაგობა, არაპროპორციულად გრძელი კიდურები და თითები, მკერდის ძვლის უკანა ან წინა წამოწევა, გულის შუილი, პათოლოგიურად მოხრილი ხერხემალი, ბრტყელი ტერფი. ეს დაავადება მთელ მსოფლიოში გავრცელებულია, მაგრამ
მაგრამ საერთოდ შემეერთებელი ქსოვილის გენური მუტაცია არ არის ფართოდ გავრცელებული, არ არის ისე გავრცელებული, როგორც სხვა პათოლოგიებია, მაგრამ საკმაოდ სერიოზული პათოლოგია და მართვა არის ძალიან ძნელი და რთული, იმიტომ რომ სულ მთელი ცხოვრების განმავლობაში თხოულობს ამ დაავადების მართვას. დაავადება მარფანის სინდრომი სოფლიოში 20,000 ადამიანში ერთხელ გვხვდება. საქართველოში კი ძალიან იშვიათია. მედიკოსების რეკომენდაციით სიმპტომების აღმოჩენის თანავე მშობელმა გენეტიკოს უნდა მიმართოს. იშვიათი დაავადება ბოლომდე არ იკურნება. ის მთელი ცხოვრება ყურადღებას და მკურნალობას საჭიროებს.